ხდება დღეს არის პარასკევი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია რუბრიკა ჯენზი მარიამ მარდიაშვილთან და ელენა შუბიძესთან ერთად. მოგესალმებით, მე ელენა შუბიძე ჯენზის წამყვანი ვარ. როგორც მარიამ აღნიშნა, ჯენზი ახალი გადაცემის ახალი ძალიან საინტერესო და აქტუალური თემით, მოზარდების დამოუკიდებლობით და მოზარდების მშობლებზე, უფროსებზე დამოკიდებულებით გიბრუნდებათ. ჯენზის თაობა იყოფა ორ ჯგუფად, დამოუკიდებელ და ვიღაცაზე დამოკიდებულ ბავშვებად. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ამ აქტუალურ თემაზე, განვავრცობთ მეტად ამ თემას და ვისაუბრებთ დამოუკიდებლობისა და დამოკიდებულების კარგ და ცუდ თვისებებზე. დღევანდელი თემა, როგორც გითხრა ელენა, მიქნება ბავშვის დამოუკიდებლობაზე. ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ რესპონდენტი, მერე კლასის მოსწავლე, ლიზი ძებისაშვილი, რომელიც ჩვენს კითხვებს გასცემს პასუხებს. გამარჯობა, მე ვარ მეორე კლასის მოსწავლე ლიზი ძებისაშვილი და დღეს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით გავცემ რამდენიმე კითხვას პასუხს. პირველი კითხვა, რომელიც უნდა დაგისვათ, არის ხართ თუ არა დამოუკიდებელი? ვფიქრობ, რომ კი, მე პრაქტიკულად საკმაოდ დამოუკიდებელი ვარ. მარტო შემიძლია თავი რაღაც საკითხებს გავართვა, მაგრამ აგრეთვე არის ისეთი საკითხები, რასაც დამოუკიდებლად ვერ გავაკეთებ, ან ვიღაცის დახმარება მაინც სამჭირდება, მაგრამ უმეტესწილად ჩემით გავაკეთებ. ასე რომ დამოუკიდებელი ასე თუ ისე ვარ. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ ვიყო. მაინტერესებს, მშობლები ხელს გიწყობენ თუ არა იმაში, რომ იყო დამოუკიდებელი? ხელს ასე თქმა უნდა მიწყობენ ჩემი მშობლები. პატარა ასაკიდან მაჩვევენ ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობას, რაღაცის დამოუკიდებლად გაკეთებას, რომ ისევ მომავალში ერთბაშად არ მომეყაროს ყოველივე ეს და ერთბაშად არ მომიწევს ყოველთვის დამოუკიდებლად კეთება. რატომ არის შენთვის დამოუკიდებლობა მნიშვნელოვანი? ფიქრობ, რომ დამოუკიდებლობა საკმაოდ მნიშვნელოვანია, ვინაიდან რეალურად როცა ხარ დამოუკიდებელი, უფრო მეტი გესმის ცხოვრების, უფრო სხვანაირად უყურებ ყველაფერს, სხვა კუთხით უყურებ ყველაფერს. ცდილობ, რომ უფრო მეტი გაიგო, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ხარ და რეალურად შენ არავინ არ დაგეხმარება ამ რაღაცის გაკეთებაში და იცი, რომ ეს ყველაფერი მარტო დამოუკიდებელ უნდა გააკეთოს. შესაბამისად, უფრო სხვა კუთხით უყურებ ყველაფერს და უფრო მეც ფიქრობ ამა თუ იმ საკითხზე. შესაბამისად, პრობლემის გადაჭრის უფრო მეტ და უკეთეს გზებს პოულობ, ვიდრე როცა დამოუკიდებელი ხარ იმეზე. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობა. ვფიქრობ, როგორი იქნება ცხოვრება დამოუკიდებლობის გარეშე. სიმართლე თუ გაინტერესებთ, ცხოვრება დამოუკიდებლობის გარეშე მე პირადად ჩემი ცხოვრება არ წარმომიდგენია ასე, იმიტომ რომ როცა ვიმეზე ხარ დამოუკიდებელი, ვფიქრობ, რომ საკმაოდ მოსაწყენი და მოსაბეზრებელი იქნება ასე ცხოვრება, რადგან რეალურად შენ რა გინდა და შენს ნათქვამს, როცა ვიღაცას დამოუკიდებელი ხარ, სრულიად არ ექნება არავითარი ფასი და ანუ სულ სხვის სიტყვაზე უნდა იცხოვრო და სულისე უნდა იცხოვრო, როგორც ის ვიღაც გეტყვის და რეალურად დამოუკიდებლად ვერაფერს ვერ გააკეთებ. ასე რომ ცხოვრება დამოუკიდებლობის გარეშე საკმაოდ მოსაწყენი და მოსაბეზრებელი იქნება. და ბოლოს, მადლობა, რომ მომიწვევეთ ამ გადასარევი გადაცემის სტუმრად და აბსოლუტურად ყველას მოუწოდებ, რომ ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყონ დამოუკიდებელი ცხოვრება, რადგან ეს ყველაფერი დამიჯერეთ მომავალში აუცილებლად გამოგვადგება ყველა ჩვენთანაც. ნახვამდის. იმისთვის, რომ მეტად განგვამტკიცებინა ჩვენისოდნა ამ საკითხის შესახებ, მოვიძიეთ ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გამოკითხვა, რომლის მიხედვითაც გამოკითხული მოსწავლეების 64% არის მშობლებისგან დამოუკიდებელი და შეუძლია სხვადასხვა გადაწყვეტილებების მართვას მიღება, ხოლო კი 24% არის მშობლებზე უფროსებზე დამოკიდებული. მათ არ შეუძლია სხვადასხვა მოქმედებების მართვას განხორციელება და სხვადასხვა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მართვას მიღება, ხოლო კი დანარჩენი ბავშვები ნეიტრალურ პოზიციას ითავსებენ. ახლა კი მინდა მოვიწვიო ფსიქოლოგი ანა ჯვარშეიშვილი, რომელიც გვესაუბრება ამ თემის შესახებ და მოგცემს ძალიან საინტერესო და გამოსადეგ რჩევებს. ბავშვების დამოკიდებულება და მათი დამოუკიდებლობა მშობლების მიმართ. ეს არის ის თემა, რომელიც თავის პრობლემურობას იძენს მაშინ, როდესაც ბავშვი უახლოვდება გარდატეხის ასაკს. ამ ასაკში თავს იჩენს ბავშვის ინტერესი საკუთარი მე კონცეფციის მიმართ, საკუთარი ინდივიდუალური მახასიათებლების მიმართ. უჩნდებათ ლოგიკური დასკვნების მიღების უნარი, დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების უნარი და განსაკუთრებული მოთხოვნილება პრესტიჟის მიღებისა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე,
ბავშვი ცდილობს უფრო დამოუკიდებელი გახდეს, ისეთ გარემოში მოხვდეს, სადაც თავს სრულფასოვან წევრად იგრძნობს და გარშემო მყოფებიდან მიიღოს დასტურ იმისა, რომ თვითონ დამოუკიდებელი სრულფასოვანი ადამიანი არის. ეს ძალიან ჯანსაღი სურვილები და მოთხოვნები არის, მოთხოვნილებები არის ამასაკისთვის და მშობლებს მინდა რჩევა მივცე, არ შეშინდნენ ასეთ შემთხვევაში და არათუ შეეწინააღმდეგონ ბავშვების დამოუკიდებელ ქცევას, არამედ წაახალისონ და ხელი შეუწყონ მათ, რადგანაც ეს აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ბავშვის მყარი ინდივიდუალური პიროვნება ჩამოყალიბდეს. რაც შეეხება ბავშვებს, მინდა რჩევა მოგცეთ არ აგერიოთ ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ქცევა და რადიკალური წინააღმდეგობა მშობლების მიმართ. ხშირად მშობლები ისეთ სასარგებლო და ეფექტურ რჩევას გვაძლევენ, რომელიც შეიძლება ჩვენ არც მოგვაფიქრდეს. ამ რჩევის მიღება და გათვალისწინება კი თქვენი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება არის და არც ერთ შემთხვევაში არ იფიქროთ, თუ დაეთანხმებით მშობლებს, თქვენი დამოუკიდებლობა და თავისუფლება რაიმეთი ირღვევა. სწორედ თქვენი თავისუფალი ნება არის ის, გადაწყვიტოთ მიიღებთ მშობლის რჩევას თუ არა. ასე რომ დაფიქრდით, ჯერ მოისმინეთ შინაარსი და შემდეგ თქვენით დამოუკიდებლად მიიღეთ გადაწყვეტილება. წარმატებები.